გამარჯობა, მე ჟურნალისტი ზვია დრუაძე. ამჯერად იმ ქართველი ფერეიდნელების ცხოვრებაზე გიამბობთ, რომლებიც 1974 წელს ირანიდან თავიანთი წარმომავლობის გამო საქართველოში, კერძოდ კახეთში ჩამოასახლეს. ნაწილმა კი წინაპრებისეული მიწაზე დაბრუნება საკუთარი ნებით გადაწყვიტა. ჩვეულებრივ ახლა რაც სოფლის მეურნეობასთან არის დაკავშირებული, მესაქონლეობასთან, ძირითადად ამით ცხოვრობენ. არის რამოდენიმე ისა კერძო ფირმებია და მაღაზიებიც, მაგრამ ეს ძალიან ისე იმათ რო თქვა, რომ აი ძალიან ბევრი ხალხი იყოს დასაქმებული, არ არის ესე. მცირე რაოდენობით არის ხალხი და ძირითადად არიან მიწასთან უფრო აი მიწის სამუშაოებთან დაკავშირებული. მაგრამ არ არის აი კულტურის მხრივ ბავშვები დადიან რაიონში მუსიკალური განათლების მისაღებად. ახლა ჩემმაც ორივე რაიონში არის. Ну, маг мхрив ехла ро вткват ро раме ан культурис центри იყოს, ан театრი, ан кино, ан ეს რაღაცა, ეს რამები არ არის. Самушаво ისე საქონელით და ნაკვეთები. ცოტა რაოდენობით, ადამიანი ცოტა რაოდენობით, გურძენია, ცოტა სიმინდი არის. ბავშვებს ახალი, ოჯახს ახალი. რესტორნებში რო არ დავდივართ. ნებისმიერ ადამიანს რო შეეკითხო. როგორ ახარო, იტყვის რომ თუ მეტი მქონდეს უკეთესიაო. და მადლობა მოხდოთ მეტრო ამ დონეზე ვართ. ვაი თუ ამაზე ვარესები ამარ ზე ვარესაც იყოს საქმე. უფრო ნაკლები იყოს შემოსავალი, მაშინ რა უნდა. ჩვენ ახლა აქ დავიბადეთ საქართველოში, სკოლაში საქმეობთ და მეგობრებს აყვავს რა თქმა უნდა. და არ არის პრობლემა, თუმცა იმას არ უსმენთ მეგობრებს, როგორც თქვენ სიტყვაზე ირანში დაიბადეთ ფერეიდანში. ჩვენ როგორც ახალგაზრდები, ქართველები ისე ვართ. ნამდვილად არ გწნობთ ამ განსხვავებას, რომ თქვათ мама ჩემი არის ფერეიდან ჩამოსული ქართველი. არაფერი საერთოდ გასართული ნამდვილად არ არის. სპორტ დარბაზიც კი არ არის. დამთავრებული გვაქვს ორივეს მუსიკალური სკოლა ჯანაში. ჩვენ სოფელში არის. შესაძლებელია ინტერნეტი არ არის სკოლაში, კომპიუტერები კი არის, მაგრამ ინტერნეტი არ არის. ისწავლება მე-11 ეხლა ინტერნეტი, რავი, თუ კომპიუტერი გაქვს, უსადენო ინტერნეტი ნამდვილად არსებობს და ამისაც. კურიოზებს ყვებია კიდე, აი ეს ქართული ბევრი აკაური ვარ იყოდნენ და იქ რო იქიდან რო ჩამოდიან და მოულოდნენ ახალი რო ვარ. ერთხელ აქ მინდა და ჩამოსული ყავდა, ლაგოდეხ შემოყავთ აი. როვერ ერკვეოდა. როვერ ერკვეოდა. ძნელია იცი. ქართული ენა ვიცოდი რა, ახლა უმაღლეს დონეზე არ ვიცოდი, მაგრამ იქ რო ვიყავი, ამხანაგმა მასწავლა ქართული ანბანი და წერა კითხვა. საერთოდ ბევრი არა ვარ, რამდენი ოჯახი აქ არის? სამი ოჯახი აქ არის. ახალგაზრდებმა წავიდეს თბილისში. თბილისში წავიდნენ, მოგოჩები დარჩნენ სოფლებში და აი რო იყვიან ისტორია არის ქვეყნისა და ერის სარკე, რო ჩაიხედა ყველაფერი ის ჩანს. მე რო გავიზარდე და გავიგე ვინა ვარ, რა ვარ, საიდან ვარ, გადავწყვიტე რომ ჩამოსულიყავ აქ. ეს არავის არ უთქი არა შენ წადიკა, იქ წადიან. მე ჩემი გადავწყვიტე ჩამოსულიყავ აქ და ბევრი პრობლემებიც იყო. წლები დამჭირდა. ეგ იყო რა, არეულობა იყო, დარეულობა იყო, იმედი არ იყო ცხოვრებაში. ეს შემთხვევას მოგიყვე. ურიქს რიქში ვიდექი რა. ერთი დღე წავედი გური ვერ მოიტანე, მეორე დღეს წავედი ვერ მოიტანე. მესამე დღეს მიმედი და ერთი ვიღაცა იდგა რიქში რა, პურის რიქში და შე რა გინდა ქავო? ეშინოდა ალბათ რომ თვითონ რა შეხდეს პური რა. ჩვენ წადიღო სხვა ქვეყანაში, სხვა იმაში რიქში ჩადეკო, აქ ჩვენაც ზღუდავა და ესეთები არიან რა ახლა. ნებისმიერ ქვეყანაში არის ესეთი პიროვნებები და რო ვთქვათ რომ არ არის, არავინ არ დაიჯერებს ამას. იქ ორი ხალხი ნაკლებად ჩხუბობს, თუ იჩხუბეს მალე შერიგდებიან. ერთი წესი აქვს, ერთი შევაქვს რომ ახალ წელს ყველასთან უნდა შერიგდეს რა, თუ ნაჩხუბრები არიან. ჯერ არ ოფლია ფერეიდანში, რომ ვინმე მოკლას. მოტაცება არ არის, გოგო მოიტაცო და ეხმანო ერთი თვე, ორი თვე და მე ბილი გული მაქვს რა და მალე მივიწყებ სტენაზე და ისევ სიკეთით უნდა უპასუხო, რომ იქნებ გაიგოს. მაგრამ ქართველებს იცი რა, ერთრამე ცუდი აქვთ, აი ჩვენ. ერთრამე ცუდი გვაქვს, რომ ვიძახეთ, რომ აი ჩვენა ვართ, რაცა ვართ რა და
ნებისმიერ ქვეყანაში, ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ საზოგადოებას თავისი დადებითი მხარე აქვს და უარყოფის. ჩვენ ვიძახით ყველაფერში ჩვენ კარგები ვართ და ყველაფერში ჩვენ მართლები ვართ. მაგრამ ნებისმიერ ერთს თავისი დადებითი მხარეები აქვს და ის უნდა ჩვენ ვისწავლოთ სხვებისგან. Და ჩვენ არ ვიცით და იმათ კიდე რაც არიციან ჩვენგან ისწავლოთ. არც ერთი სარწმუნოება არ იძახის რომ ის მოიპარეო, ან იმას თავი გაუტეხეო, ან ის მოკალიო. ყველა რელიგია კარგია. შემსრულებელი ვინ იქნება ეგ არის კითხვა. ქალი და კაცი თანაბრად მერთმა თანაბრად დაბადა, მერთმა თანაბარი ამ თანასწორუფლებიანი უნდა იყოს. შვილი რო კარგად გაიზარდოს, კარგად აიღარდო, საჭიროა ნორმალური გარემო, ნორმალური საზოგადოება, ნორმალური ოჯახი, სკოლა, ყველაფერზე დამოკიდებულება. ჩემ მეუღლე ბავშვთან მიმართებაში აქაური მამებისგან განსხვავებით უფრო თბილი და ეს არის როგორ ვთქვა არ არის კაცი. მე უფრო ცოტა ხო ხანდახან იტყვის ხოლმე რომ мама უნდა მეგობარი იყოს შვილისო და მე ვეთქვი ხოლმე არა მეგობარი და ძმა კაცი არ უნდა იყოს უფრო უნდა იყოს мама და თავისი სიტყვა წინ უნდა ედგეს. მშობლის სიტყვა ეს ძველი ქართული ტრადიციიდან გამომდინარე. ეს უკვე სტუდენტობა გაატარა მთელი 4 წელი სასკოლო სამეურნეო ინსტიტუტში სწავლობდა და ძირითადად ახლა აქაური მეგობრების მოყავდა და ადვილად მიეჩვია უკვე აქაური ცხოვრებას. პრინციპული ხასიათის არის, უნდა რომ ბევრი რაღაცა თავისი აზრით გააკეთოს როგორც უნდა, მაგრამ ახლა ოჯახს როგორც უკეთესად იქნება ოჯახისთვის ისე წვეტავს ბოლოს ორი ერთად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ახლა რატო ქალი თანასწორია მამაკაცის და ყოველ შემთხვევაში საქართველოში არ არის განსხვავება ის რომ თქვა ქალს ეკრძალება რაღაც და მამაკაცს მეტი უფლებები ჰქონდეს. შეიძლება ირანში იყოს ეს და არის კიდევაც, მაგრამ აქ არ არის. ხო, გაცნობეთ ახლა ახლობლებთან ახლობლებმა გაგვაცნეს ერთმანეთი, რომ თქვა ხო სიყვარულით ნამდვილად შექმნილი ოჯახი არ არის. რა ვიცი, თავიდან წინააღმდეგ მე არ მქონია ის, რომ თქვა ეს ფერეიდნელი იყო და მე აქაური ქართველი და რაღაცა განსხვავება იქნებოდა. თავიდანვე არ მეფიქრე ეს, იმიტომ რომ არ მიმაჩნდა ეს განსხვავება. მოდი რა. ის მე ქვეყანას აქვს უფლება რომ დამოუკიდებელი იყოს თავის საშინაო და საგარეო საქმეები თვითონ გადაწყვიტოს. რუსეთს ერთ რამ აქვს დადებითი, რომ ეს არის საქართველოსთან ახლოსა, ლეხის სავაჭრო ბაზარია. სავაჭრო ბაზარია, მაგრამ ამერიკას ერთ რამ აქვს დადებითი, რომ საქართველოს მიწას არ აიღებს რომ წავიდეს ამერიკაში. საქართველო დარჩება საქართველოს. რუსეთი კიდე რა, მე მგონი ანაწილებს და აპატარებს საქართველოს. აი, საბჭოთა კავშირი დაიშალა. ველა ამოარდა იმ თავის კალაპოდი და ექიმი ვაჭრობს, ვაჭარი ექიმობს ახლა. წესიერი პოლიტიკა არის მთავრობის მხრიდან, საჭირო სიცხნარე, შიდობა, ნორმალურად მუშაობა.